მოკლული 27 წლის კაცის დაკრძალვის შემდეგ ახლა სოფელი გულიკამი მასშტაბური საგამოძიებო მოქმედებების მოლოდინშია. ახალქალაქში პოლიციელების მობილიზაცია, სისხლიანი დაპირისპირებისა და სახლების გადაწვის შემდეგ სამართალდამცველებს მხოლოდ ერთი დაკავებული ყავთ, თუმცა მოსახლეობა ირწმუნება, რომ თავდასხმაში ჩართული ათამდე პირი იყო. Ადგილობრივების ნაწილი ამბობს, რომ პოლიცია სხვა ბრალდებულებიც უკვე აყვანილი ყავს, თუმცა დეტალებს არ აკონკრეტებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. Საუბარი მედიასთან ადგილობრივებსაც აღარ სურთ. დაკრძალვის დროს ჟურნალისტების სოფლიდან გამოუშვეს. ეგვზღიანი გლოვის შემდეგ 27 წლის ვართან მირანიანი დღეს დაკრძალეს. 8 აგვისტოს ახალქალაქში მოკლულის ახლობლებს მოხდარზე საუბარი უჭირთ. სოფელ გულიკამში ამბობენ, რომ მირანიანი კონფლიქტური არ იყო და დაპირისპირება მეორე მხარის პროვოცირებულია. ასეთი რამ არ უნდა ხდებოდეს. ძალიან კარგი ბიჭი მოგვიკლეს. მთელი სოფელი გლოვობს. ასეთი ტრაგედია დიდი ხანია არ გქონია. ქალაქში რა მოხდა არ ვიცი, ჩვენ ახლა მოვედით ოჯახთან. ერთი რაც შემიძლია გითხრათ, ის არის, რომ ის საუკეთესო ოჯახის შვილია. მეგობრული, კეთილი და ჭკვიანი ახალგაზრდა იყო. დღეს ვკრძალავთ, არ ვიცი ოჯახი როგორ გადაიტანს, სოფელი დამწუხრებულია. სოფელ გულიკამში დღეს პირველად ღიად გააკრიტიკეს პოლიცია. ადგილობრივები რეგიონში სამართალდამცველთა არაეფექტურ მუშაობაზე საუბრობენ და მიიჩნევენ, რომ სწორი და დროული რეაგირების შემთხვევაში 8 აგვისტოს მომხდარი კრიმინალური გარჩევა მკვლელობით არ დასრულდებოდა. გულიკამელები იმედოვნებენ, რომ ტრაგიკული შემთხვევის შემდეგ მაინც შინაგან საქმეთა სამინისტრო რეგიონში კონტროლს გაამკაცრებს. რა თქმა უნდა, ეს დიდი ტრაგედია, განსაკუთრებით დედისა და ცოლისათვის. გარდაცვლილს სამითვის ორსული მეუღლე დარჩა. ასეთი ტრაგედია არ უნდა მომხდარიყო. პოლიციამ კარგად უნდა გამოიძიოს და მომავალშიც იმუშაოს იმაზე, რომ ეს აღარ განმეორდეს. დღეს მეორე ნახევარში ადგილობრივების მიერ ცნობილი გახდა, რომ ახალქალაქში მოხდარ დაპირისპირებაში მონაწილე პირები სამართალდამცველებმა დააკავეს, თუმცა ფაქტს შინაგან საქმეთა სამინისტრო ოფიციალურად არ ადასტურებს. ვიცით, რომ ისინიც არიან დაკავებული და ჩვენი იქ მეორე სოფელ დილისკესა თუ რაღაც ისიც და ესენიც არიან დაკავებული. ამათ კი ტრაგედია მოუვიდათ, მაგრამ ამათ უფლება არ ქონდათ სხვისისა ქონება გაენადგურებიათ. ჯგუფური ძალადობის ფაქტზე დაკავებულთა შესახებ ინფორმაცია არ აქვთ ახალქალაქში მცხოვრებ მოქალაქეებსაც. დაზარალებულები, რომელთა საცხოვრებელი სახლებიც ინციდენტში მონაწილე პირებმა 8 აგვისტოს გადაწვეს, დღეს მედიასთან არ გამოჩენილან. ქალაქიდან კვლავ გარიდებული არიან გაზრახ მკვლელობისთვის დაკავებული არტურ გაბრიელიანის ოჯახის წევრები. იმ დღეს ქალაქში არ ვიყავი, ვინ ჩხუბობდა არ გამიგია. ვიცით, რომ ერთი ბიჭი დაიჭირეს, სხვა არაფერი ვიცი. პოლიცია დადის აქ, სკვერში და ქუჩებში გვხვდება. დამწვარი სასტუმროს მეპატრონეები არ დაგვინახავს. პოლიცია სულ დადის, დააკავეს თუ არა, ვინმე არც ეს ვიცი, ვერაფერს გეტყვით. ამ სასტუმროს მეპატრონე თუ გამოჩნდა ეს დღეები არ უცნობია ჩვენთვის, ფესსეც მიმართეთ და გაგარკვევა ყოველთვის. აი, დააკავებული თუა ამ დღეების განმავლობაში, როგორც ვიცით, გამოჩნდა. ვერ გეტყვით, არ ვიცით. ესე შეგიძლიათ მიმართო ყველა ინფორმაციას მოგაცვდიო. ახალქალაქში ისევ შეინიშნება პოლიციელთა განსაკუთრებული მობილიზება. ადგილობრივ სამართალდამცველებთან ერთად ქალაქში იმყოფებიან შიდა ქართლის პოლიციის წარმომადგენლებიც, მათ შორის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები. მასშტაბური კრიმინალური გარჩევიდან მეექვსე დღეს ძალოვანების მობილიზების მიუხედავად, შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურად ძალადობის ფაქტზე არავინ დაუკავებია.